ჩვენ როგორც სახელმწიფო დავიცავთ ჟურნალისტების თავისუფალი გამოხატვის, თავისუფალი აზროვნების უფლებას და არც თავრობა დაატერორებს, მაგრამ ნურც ნურავის ექნება ილუზია, რომ ვინმეს დავატერორებია პირადად მე რომელიმე ჟურნალისტს. ჟურნალისტების უფლებების დაცვაზე ბოლოს საქართველოს პრეზიდენტმა 2009 წლის მაისში ისაუბრა. პრეზიდენტის განცხადების გარდა მედიის წარმომადგენლებს საქართველოში კანონიც იცავს, თუმცა დამოუკიდებელი ჟურნალისტები ამბობენ, რომ რეალობა სხვაგვარია. ეს გაზეთ ბათუმელების ოფისია. დამოუკიდებელი გაზეთი შავიზღვისპირა ქალაქ ბათუმში გამოდის და საერთაშორისო გრანტებით ფინანსდება. გაზეთის დამფუძნებლებს შორისაა თედო ჯორბენაძე, რომელიც დღეს ბათუმელებში საგამოძიებო ჯგუფს კურატორობს. სწორედ მას უკავშირდება ისტორია, რომელიც 2009 წლის 25 ნოემბერს დაიწყო. ოფისიდან გამოსულ თედოს იქვე ქუჩაზე უცნობი მამაკაცი დახვდა. გაეცნო, როგორც სამართალდამცველი და განყოფილებაში წაყოლა მოსთხოვა, რაზეც ჟურნალისტმა უარი განაცხადა. მეუბნებიან რა გელოდებით განყოფილებაში, მე ვუთხარი რომ არ იყო პრობლემა, გავიდოდი და მითხრა რომ აი საქმე ეხება თქვენ სექსუალურ პარტნიორს. თედო ჯორბენაძე მომხდარის შესახებ გაზეთის რედაქტორსა და დირექტორს შეატყობინა და პოლიციის შენობაში მათთან ერთად წავიდა. თუმცა მისი კოლეგები ჯორბენაძესა და პოლიციის თანამშრომლების შეხვედრას არ დაასწრეს. თედოს ერთ-ერთმა სამართალდამცველმა პრინტერზე ამობეჭდილი შავთეთრი ფოტოები ანახა, რომელზეც ორი შიშველი მამაკაცი იყო გამოსახული და უმტკიცებდა, რომ ერთ-ერთი მათგანი თავად ჟურნალისტი იყო. თედო ჯორბენაძე იხსენებს, რომ პოლიციელები მას თანამშრომლობას თხოვდნენ, თუმცა არ დაუკონკრეტებია რა სახის თანამშრომლობა სურდა ჟურნალისტისგან. უარის შემთხვევაში კი ემუქრებოდნენ. და მათ ჭირდებათ ჩემი ასე ვთქვათ ერთგვარი დახმარება, რაღაც თანამშრომლობა, ვინაიდან უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებს აქვთ რაღაც ინფორმაციები, აქვთ დაინტერესება და დაინტერესებული არიან გაზეთ ბათუმელებით, რომ ეს იყვნენ რუსეთისა და თურქეთის სპეცსამსახურები. უარი უთხარი ასე ვთქვათ, რომ გამორიცხული იყო რაიმე სახის თანამშრომლობა. მაშინ მითხრა, რომ აი ამ ფოტოებს ჩვენ კიდე გვაქვს თქვა რაღაც ვიდეო რგოლები, გვაქვს თქვენი ხმის ჩანაწერები და ასე შემდეგ და ამას ყველაფერს დაუგზავნით თქვენს თანამშრომლებს, გადავცემთ თქვენ მშობლებს, შემდეგ მამათ მავალიც მიწოდა. საქართველო პირველი ქვეყანა იყო სამხრეთ კავკასიაში, რომელმაც 2000 წლიდან ჰომოსექსუალიზმის დეკრიმინალიზაცია მოახდინა. მიუხედავად ამისა, ჰომოსექსუალების მიმართ ქართულ საზოგადოებას მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება აქვს. სწორედ ამიტომ აშანტაჟებდნენ ამ გზით ჟურნალისტს, რომელიც გამორიცხავს, რომ სურათებზე თავად იყო გამოსახული. საბოლოოდ ჟურნალისტებმა შენობა ისე დატოვეს, რომ პოლიციის მიერ მომზადებული სხვა კომპრომატები არ უნახავთ. მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი ბათუმელებმა გაახმაურეს, მათთან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები მივიდნენ და ამ ოცნობისთვის რამდენიმე პოლიციელი სურათი უჩვენეს. თუმცა სამართალდამცველების აქტიურობა ამით დასრულდა და ჟურნალისტებს დღემდე არავინ შეხმიანებია. შენობაში, სადაც მედიის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ, აჭარის შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა დეპარტამენტია განთავსებული. ჟურნალისტებმა დღემდე არ იციან, რომელი განყოფილების წარმომადგენლები ცდილობდნენ მათი კოლეგის დაშანტაჟებას. გაზეთის მენეჯერი მზია ამაღლობელი ფიქრობს, რომ ბათუმელები განსაკუთრებულ პრობლემად ადგილობრივი ხელისუფლებისთვის ახალი საგამოძიებო მასალების გამოქვეყნების შემდეგ იქცა და ჟურნალისტზე ზეწოლას გაზეთის კრიტიკულ სტატიებს უკავშირებს. ეს ჟურნალისტური გამოძიებები არ არის იმ ადამიანებისთვის მისაღები, ვინც დღეს უშუალოდ ჩართული არის პოლიტიკაში, ვინც თქვა მართავს ქვეყანას. პირველად სწორედ ამ გაზეთიდან შეიტყო საზოგადოებამ ერთ-ერთი პოლიციელის შესახებ, რომელიც გოგონას გაუპატიურების ბრალდებით დააკავეს, მაგრამ დღესაც აჭარის შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ დეპარტამენტში მუშაობს. გაზეთის რედაქტორი ეთერ თურაძე იხსენებს, რომ მათ მას შემდეგ ბევრი მუქარის წერილი მიიღეს და ადგილობრივი სამართალდამცველებით საქმის კურსში ჩააყენეს, თუმცა დღემდე არც ერთი ზეწოლის ფაქტი გამოძიებული არ არის. ეს არის ადამიანის არა მარტო ღირსების შელახვა, ეს არის საშიშის სინდრომი, იმიტომ რომ ეს თუ აი ამ სახეს მიიღებს, ჩვენ დავბრუნდებით საბჭოთა კავშირში. აგრესიული ფორმები დაიწყო უფრო 2008 წლის დასაწყისიდან, როდესაც პირველი ესეთი შემთხვევა იყო ის, რომ შემოვიდა გაზეთის ელექტრონულ ფოსტაზე მუქარის წერილი, რომელშიც ეწერა, რომ ჟურნალისტს ფიზიკურად გაანადგურებდა.
თედო ჯორბენაძესთან დაკავშირებული ისტორია პირველი არის გამოც ბათუმელებმა საერთაშორისო ორგანიზაციებს და სხვა დამოუკიდებელ ჟურნალისტებს მიმართეს. მედია ანალიტიკოსი ია ანთაძე ამბობს, რომ ბათუმელების გვერდით დგომა ყველა იმ ადამიანისთვის უნდა გახდეს მთავარი, ვისთვისაც სიტყვის თავისუფლებას ჯერ კიდევ ფასი აქვს. ეს შემთხვევა არის ერთ-ერთი შემთხვევა იმ მრავალთაგან, რომელიც ხდება ქართულ მედიაში და რომელსაც ჩვენ შეიძლება დავარქვათ ზეწოლა ჟურნალისტებზე. თუ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ იმას, რომ ეს გაზეთი გამოდიოდეს ჩვენს ქვეყანაში, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სათითაოდ დაუმარცხდით სულ ყველა. იურისტები, რომლებმაც ბათუმელების სახელით საჩივარი მოამზადეს, აცხადებენ, რომ ეს არის ჟურნალისტის დაშანტაჟებისა და დაშინების მცდელობა, რაც საქართველოს კანონმდებლობით სისხლის სამართლის დანაშაულია. ოფიციალურ პირებს ბათუმელების საქმეზე კომენტარი არ გაუკეთებიათ, თუმცა ითქვა, რომ მომხდარს გამოიძიებენ. ასევე სამინისტროს წარმომადგენლები დაგვირდნენ ამ რეპორტაჟისთვის სატელევიზიო კომენტარს, თუმცა მოგვიანებით უარი განაცხადეს. ეს კადრები 2009 წლის 15 ივნისს თბილისის პოლიციის სამმართველოსთანაა გადაღებული, როდესაც აქციის დარბევისას პოლიციელებმა ჟურნალისტებიც სცემეს და მათ კამერები და კასეტები წაართვეს. შემდეგ კი ტელევიზიებს დაუბრუნეს კასეტები, რომელზეც მასალა უკვე გადაშლილი იყო. მაშინ ამის გამო არავინ დასჯილა, რამდენიმე პოლიციელს საყვედური გამოუცხადეს. გასულ ოქტომბერს ევროკავშირმა გამოხატვისა და მედიის თავისუფლებას საქართველოსთან ორმხრივი დიალოგისთვის აუცილებელი პირობები უწოდა. ბოლოს საერთაშორისო გამოკვლევებით ამ მხრივ საქართველოში ვერ შესრულდა ვარდების რევოლუციის შემდგომი დაპირებები მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით. ახლა დამოუკიდებელი ჟურნალისტები, საზოგადოება და მედია ექსპერტები და თავად ბათუმელებიც გამოძიების შედეგებს ელოდებიან. შეასრულებს თუ არა მიხეილ სააკაშვილის საკუთარ პირობას ჟურნალისტების დაცვის შესახებ, თუ ბათუმელების საქმე აჩვენებს, რომ მისი დაპირება მხოლოდ ცარიელი სიტყვები იყო.